გაბრიელ გარსია მარკესი. ბოლო სიტყვა. თუ ღმერთი ერთი წამით მაინც დაივიწყებდა, რომ მე ვარ ნაჭრის ნაყუწებისაგან შეგერილი პატარა თოჯინი და მაჩუქებდა სიცოცხლის ერთ ცისკნა ნაგლეჯს. ალბათ არ ვიტყოდი იმას, რასაც ვფიქრობ, მაგრამ უეჭველად გავიფიქრებდი იმას, რასაც ვამბობ. დავაფასებდი ყველაფერს არ ღირებულებების, არამედ იმის მიხედვით თუ რა მნიშვნელობა გააჩნია მას. ვიძინებდი ცოტას, ვიოცნებებდი მეტს. მესმის, რომ თითოეულ წუთს, როდესაც თვალს ხუჭავთ, ვკარგავთ სინათლის 60 წამს. ვივლიდი მაშინ, როდესაც ყველა გაჩერებული იქნებოდა. გავიღვიძებდი მაშინ, როდესაც ყველას ეძინებოდა. მოусმენდი, როდესაც სხვები ისაუბრებდნენ და რა გულიანად შევექცეოდი შოკოლადის ნაყიდს. თუ ღმერთი მაჩუქებდა სიცოცხლის ნაკუწს, ჩავიწვამდი შილიფად, გულაღმა დავწვებოდი მზეზე და გავიშიშვლებდი არა მარტო ჩემს სხეულს, არამედ ჩემს სულსაც. ღმერთო, თუ გული მექნებოდა მთელს ჩემს სიძულვილს სიტყვებით გადავიტანდი ყინულზე და დავალოდებოდი მზის ამოსვლას. ვან გოგის ოცნებებით ვარსკვლავებს დავხატავდი. ბენედეტის ლექს და სერატის სიმღერას სერენადად მიუძღვნიდი მთვარეს. ჩემი ცრემლებით მოურწყავდი ვარდებს, რათა მეგრძნო მათი ეკლების ტკივილი და ვარდის ფურცლების სისხლიანი კოცნი. ღმერთო ჩემო, მე რომ სულ მოკლე სიცოცხლე მქონოდა, არ გავიყვანდი არც ერთ დღეს ისე, რომ ხალხისათვის არ მეთქვა, რომ მე ის მიყვარს. დავარწმუნებდი ყოველ ქალსა თუ კაცს, რომ თითოეული მათგანი ჩემთვის განსაკუთრებულია და ვიცოცხლებდი სიყვარულზე შეყვარებული. ადამიანებს დავუმტკიცებდი თუ რაოდენ სდებიან ფიქრობენ რა, რომ შეყვარება აღარ ძალუძთ, როდესაც ბერდებიან. ისინი ბერდებიან მაშინ, როცა კარგავენ შეყვარების უნარს. პატარა ბავშვს ვაჩუქებდი ფრთებს, მაგრამ მას მხოლოდ ფრენის სწავლის უფლებას მივცემდი. მოხუცებს დავანახებდი, რომ სიკვდილი სიბერესთან ერთად კი არა, დავიწყებასთან ერთად მოდის. რამდენი რამ ვისწავლე თქვენგან ხალხო. დავინახე ის, რომ ყველას უნდა მთის მწვერვალზე ცხოვრება და არიციან, რომ ჭეშმარიტი ბედნიერება სწორედ იმაშია, თუ როგორ ადიხარ ციძაბო ფერდობზე. ვისწავლე ისიც, რომ როდესაც ახალშობილი თავის პაწაწინა თითებით სულ პირველად ეჭიდება მამის ხელს, ეს სამუდამოა და აღარასოდეს გაუშვებს მას. ვისწავლე, რომ ადამიანს აქვს უფლება უყუროს მეორეს ზემოდან ქვემოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მას წამოდგომაში ეხმარება. რამდენი რამის სწავლება შეიძლება თქვენგან, მაგრამ სინამდვილეში ბევრი აღარ გამომადგება, რადგან როდესაც მე ამ გიდობაში მომათავსებენ, სამწუხაროდ მე უკვე მომაკვდავი ვიქნებ. ყოველთვის თქვი ის, რასაც გრძნობ და აკეთე ის, რასაც ფიქრობ. რომ ვიცოდე, რომ დღეს უკანასკნელად გხედავ მძინარეს, მაგრად ჩაგიკრავდი გულში და შევევედრებოდი უფალს, რომ შენი სულის დამცველად მოვევლინო. რომ ვიცოდე, რომ უკანასკნელად გხედავ, როგორ გადიხარ სახლიდან, მოგეხვეოდი, გაკოცებდი და მოგაბრუნებდი, რომ კიდევ ერთხელ მეკოცნო. რომ ვიცოდე, რომ უკანასკნელად მესმის შენი ხმა, ფირზე ჩავიწერდი თითოეულ შენ სიტყვას, რათა დაუსრულებლად შემეძლოს მისი მოსმენა. რომ ვიცოდე, რომ ეს ჩვენი უკანასკნელი წუთებია, გეტყოდი, მიყვარხარ. თითქოს არ ვიყო დარწმუნებული, რომ შენ ეს უკვე იცი. ყოველ გათენებასთან ერთად ცხოვრება ახალ-ახალ საშუალებებს გვაძლევს, რომ ლამაზად ვაკეთოთ ჩვენი საქმე. მაგრამ თუ ეხლა მე ვცდები და დღეს ამის მეტი არაფერი დაგვრჩენია, მინდა გითხრა თუ რა ძლიერ მიყვარხარ და არასოდეს დაგივიწყებ. ხვალინდელი დღე არავის აქვს გარანტირებული. ახალგაზრდას თუ მოხუცს, შეიძლება დღეს უკანასკნელად ხედავ მათ, ვინც გიყვარს, ამიტომ ნუ ღარ დაელოდები მეც. იცხოვრე დღევანდელი დღით. რამე თუ არ იცი ხვალინდელი დღე იქნება თუ არა. და მერე ნამდვილად დაგწყდება გული, რომ ვერ გამონახე დრო ღიმილისათვის, მოფერებისათვის, კოცნისათვის და რომ მოუცლელობის გამო ვერ შეასრულე შენი საყვარელი ადამიანის უკანასკნელი სურვილი. გვერდიდან არ მოიშორო ისინი, ვინც გიყვარს, ჩუმად ჩარჩურჩული თუ რაოდენ გჭირდებიან ისინი. გიყვარდეს და ფაქიზად მოეპყარი მათ. დროს ნუ დაიშურებ, რომ უთხრა, ვწუხვარ, მაპატიე, გეთაყვა, გმადლობთ და ყველა ის სასიყვარულო სიტყვა, რაც იცი. შენ არავინ გაგიხსენებს შენი ფარული ფიქრების გამო. შესთხოვე უფალს, რომ მოგცეს ძალა და სიბრძნე მათ გამოსახატავად. უჩვენე შენს მეგობრებს თუ რაოდენ მნიშვნელოვანია თითოეული მათგანი შენთვის. გაუგზავნე ეს სიტყვები ყველას, ვისაც გსურს.
თუ დღეს ამას არ გააკეთებ, ხვალინდელი დღე ისეთივე იქნება, როგორიც იყო გუშინდელი და თუ ამას არასოდეს არ გააკეთებ, არც მაგით დაშავდება რამ. დაიწყე შენი ოცნებების ახდენა. ახლა სწორედ ამის დრო.